კოკახეთის 9 წლის. ვსწავლობ ბათუმის სკოლა პროგრესში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი, ცეკვა და სიმღერა. რა თქმა უნდა, ყველაზე მეტად მიყვარს ფეხბურთი. უკვე 1 წელია ვთამაშობ პორტუში. ვარ მარჯვენა მცველი და ეს პოზიცია ძალიან მომწონს. იმიტომ რომ ადვილად ჩემილია მეკარის დახმარება. მოედანზე ჩემი მთავარი მოვალეობა დაცვის გამაგრება და შეტევის წამოწება. კი ვთამაშობ დაცვაში, მაგრამ გოლებიც გამაქვს. ჩემს კარიერაში გატანილი მაქვს 23 გოლი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. პასი ჩამიწოდეს კუთხოლიდან და თავით გავიტანე. ისეთი მომენტიც გქონია, რომ ჩემს გამო გოლი გაგვივიდა. მაგალითად, მივდიოდი წინ, დაარტყეს და ვერ დავბლოკე. კივი ნერვიულია, მაგრამ ასეთი რამ დიდ ფეხბურთელებსაც მოსდით. ჩემი ყველაზე კარგი საფეხბურთო თვისება მგონია ზუსტი პასის გაკეთება. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ბუდუ ზიბზივაძე და საყვარელი გუნდია ესპანეთის ნაკრები. მესი ამოვნებით ვითამაშებს საქართველოს ნაკრებში 13 ნომრით. ჩემი საფეხბურთო კარიერა ასეთი წარმომიდგენია. გადავალ დინამო ბათუმში, შემდეგ ნაპოლში, შემდეგ ესპანეთის გუნდში. დიდი ალბათობით მადრიდის რეალში. უკვე 2 ტურნირში მივიღე მონაწილეობა და უფრო მომეწონა მეორე. იმიტომ რომ კარგად ვითამაშე და კარგად წარმოვაჩინე ჩემი თავი. ფეხბურთის სამართლ ვაპირებ 40 წლამდე. ფეხბურთის კარიერის დასრულების შემდეგ ვიქნები ბიზნესმენი. ჩემი ბიზნესის სფერო იქნება რესტორნების ქსელი. ვიქნება 15 რესტორანი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. ჩემი ფავორიტი რესტორანი მეკნება ამერიკაში. ბევრი ფული რომ მქონდეს, ვიყიდი ლამბორჯინს და მექნებოდა კარგი სახლი. ჩემი ოცნების სახლი ასეც წარმომიდგენია. დიდი, ორსართულიანი და კერძო. უნდა ქონდეს დიდი ეზო, აუზი და სტადიონი. ამ სახლში მე და ჩემი ცოლშვილი ვიცხოვრებ ბედნიერად და დიდხანს. შეყვარებულია მეტაბზე არ მყავს, მაგრამ ადრე მყავდა. ახლა იმიტომ არ მყავს, რომ თბილისში გადავიდა საცხოვრებლად. ჩემი აზრი ცოლს მოვიყვან, როცა ვიქნები 25 წლის. შვილებს დავარქმევ ანდრიას, ლუკას და ანანოს. ჩემს ცოლს დავარქმევ ანა მარიას. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგი კლასელები მყავს და კარგი მასწავლებელი. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ვაჩენა კაშიძე. ყველაზე ძლიერი ალექსანდრე ტაბიძე. ყველაზე ჭკვიანია ცოტნე ჩანტლაძე. ყველაზე მშვიდია სესილი ზოიძე. მე ვარ ყველაზე კეთილი და ყველაზე მეგობრო. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ლელა მიქელაძე. ლამაზია, ბავშვებს არ უყვირის და მასწავლის ხატვას. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი კალათბურთელი. მე ასევე მიყვარს ცეკვა და ერთი წელია ცეკვავ ანსამბლ ცელულში. ჩემი საყვარელი ცეკვა მთიურული. საყვარელი ერთია ეს და ეს. მაგ შავი ჩოხა და ძალიანაც მიხდება. ერთხელ მქონდა კონცერტი და ძალიან კარგი შეგრძნება დიდ სცენაზე ცეკვა. ცეკვასთან დაკავშირებით ჩემი გეგმა არის, რომ გავაგზელო 10 წელი ცეკვა. სახლში ცხოვრობთ მე, ჩემი და დედა, მამა, მამიდა და ბებო. კიდევ მინდა ვყავდეს 2 ძმა და 1 და. ჩემი და არის 6 წლის და ქვია ნუცა. ის არის ლამაზი, პრანჭია და ჭკვიანი გოგო. ჩემი აზრი ნუცა რო გაიზდება, გამოვა მხატვარი. მამიკო არის მშრომელი, მხიარული და ჩემსავით სიმპატიური. დედიკო არის ლამაზი, პრანჭია, თბილი და საყვარელი. კიდევ არის ძალიან კარგი დიასახლის. ასე იმიტომ მგონია, რომ ჩვენ გვივლის სახლს არაგებს და ძალიან კარგ საჭველებს გვიკეთებს. ჩემი საყვარელი საჭველია სუპი. ჩემი აზრით, ჩემი საყვარელი ცოლი გააკეთებს ყველაზე კარგად ყველიან მაკარონს. ახლა მინდა ვიყო 20 წლის, იმიტომ რომ ვიქნები პროფესიონალი ფეხბურთელი. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია ტორტი ზიცაში. ეს წიგნი არის სიყვარულზე და მხიარულია. ეს არის საბავშვო წიგნი და ძალიან სახალისოა. ყველას გირჩევ წაიკითხო, ძალიან მოგეწონებათ. მე ასევე მიყვარს ფილმების ყურება და ჩემი საყვარელი ფილმია ტანოსი.
საპრისგან მიერები და მე უკავარ კომპლექს. ასე იმიტომ გონია რომ ჭკვიანი ვარ და დაკويرებული. ჯადოს ნური ჯახი რომ მქონდეს გავხდებოდი მილიონერი. სამოგზაუროდ სიამონებით წავიდოდი პარიზში. დიდი ალბათობით 31 წლის ასაკში ცოლთან ერთად წავალ პარიზში. ჩემი ოცნების საჩუკარია ყველაზე დიდი ლეგო. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა, რომელიც სუპერძალა მინდა რომ მქონდეს. მე მინდა მქონდეს ჰალკის სუპერძალა. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რო შემოგზაურობა რო შეეძლოს, სად იმოგზაურებდა და როდის? მე მაგალითად მიმოგზაურებდი 23 საუკუნის პორტუგალიაში. ბედნიერება არის კარგი საჩუქარი დედას ჩახუტება და ფეხბურთის თამაში. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.